რეგიონის წყალმომარაგების ტექნიკა გიორგი ნიკოლაძის ქუჩაზე მდებარე მე7 საცხოვრებელი სახლის საკანალიზაციო ქსელის რეაბილიტაციაზე მუშაობს. Problema, რომელიც აღნიშნული კორპუსის ოჯახებს რამდენიმე წელია აწუხებთ, წყალანირების დაზიანებამ წარმოქმნა. Მისი გაუმტარობა ფეკალური მასის სახლის სარდაფში ჩაგროვების მიზეზი გახდა. Საშინელი მდგომარეობა, ანტისანიტარია, საშინელი სუნი, განსაკუთრებით ზაფხულზე და გთხოვთ ყურადღებას მოგვაქციოთ რა და მიხედოთ ამ ბინას, პატარა ბავშვები გვყავს და რა ვიცი, ელემენტარული პირობები ხომ უნდა შეუქმნათ. აქ წყალი დგას თითქმის 8 მეტროზე, დგას ჭუჭყიანი წყალი, დაბინძურებულია ყველაფერი აბსოლუტურად და ანტისანიტარია. Რა ვიცი, ზაკოღო და რა ყველაფერი თვითონ თქვენ შეხედავთ თვითონ. Აქ ვცხოვრობ დიდი ხანია, მთელი 25 წელია, მაგრამ არეშველა და ეხლა რომ მივედით ბატონ ვალერიესთან გვითხრა განკეთოთ ყველაფერს ნორმალურად კარგათო და ჩვენც კმაყოფილები ვართ ძალიან ამ პიროვნების. ისეთ გამგეობაშიაც ვიყავით და იქაც შეხვდით ამ პიროვნებას და იქაც ყველამ გვითხრა რომ ჩვენ ყველა გვერდში დაგედგებით და რაც გვერდ მე მგონი კმაყოფილები უნდა ვიყოთ ყველა და მადლობლები უნდა ვიყოთ ყველას. Мак ხალხის დამსახურება რო ახლა აკეთებენ რაღაცამ შეუშალათ ხელი აქ წყალი იყო წვიმები იყო რაღაცები იყო და ვერ მოვიდნენ ვინმე ვერ მოიყვანეს ტრაქტორია თუ რაღაც არო წმინდავს ეს რაღაცა და ახლა უკვე კეთდება მოსახლეობის მიმართვები კორპუსის მიმდებარე ტერიტორიაზე ფაქტობრივად წყალანირების ახალი ქსელის სამონტაჟო სამუშაოების დაწყების საფუძველი გახდა მოსახლეობის თხოვნა იყო ჩვენთან იყო წერილობით შემოსული ნიკოლაძის ქუჩის მოსახლეობა, კერძოდ ეს კორპუსი, რომელ კორპუსთანაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით, წყალანირების სისტემის საკანალიზაციო სისტემა მთლიანად გამოსული იყო წყობილებიდან, რაც პრობლემას უქმნის კორპუს, ფეკალი ძირითადად ჩაედინება პადვალში, რაც ანტისანიტარიას იწვევს და რაც მოსახლეობისთვის ყოველთ დაუშვებელი და მიუღებელია. ჩვენ მიერ, ჩვენი კომპანიის მიერ შესწავლილი იქნა ეს პრობლემა. დროულად იქნა მოძიებული ყველანაირი საშუალებები, ყველანაირი მასალები და ამ წუთისთვის მუშაობთ. დაახლოებით 2-3 დღე დაგჭირდება 2-3 შაბათისთვის უკვე დასრულებული იქნება ყველანაირი სამუშაო. სამუშაოების მიმდინარეობას რეგიონის წყალმომარაგების ტექნიკური მენეჯერიც ესწრებოდა, რომელიც მიმდინარესთან ერთად მომავლის უახლოეს პროექტებზე საუბრობს, მათ შორის გორგასალისა და უშანგიჩხეიძის ქუჩების წყალმომარაგების ქსელის სრულ რეაბილიტაციაზე. ანალოგიურად ზესტაფონში მომავალ კვირაში დაგეგმილი გვაქვს კვალიცის დასახლებაში კანალიზაციის მონაკვეთია დღეს მეტყვი ვიყავი ამოსული შემომოწო კანალიზაციის მონაკვეთი შეიცვლება და ცენტრალურ ნაწილში კომერციული ობიექტებია კინიგზის მიმდებარე ტერიტორიაზე და წყალმომარაგება გაუმჯობესდება დაზიანებულია მილი იმასაც შევცვლით კომპანიის ძალებით ჩვენი საშუალებებით და ჩვენი მუშა პროცესია ჩვეულებრივი ვაგრძელებთ ხალხის მომსახურებას, რომ წყალი კონდეს ყველას, ეს დევიზია ჩვენი. და უახლოეს მომავალში ცნობილია, დაგეგმილია პროექტი გორგასლის მიმართულებით, ბასეინის რეაბილიტაცია და გორგასლის ბასეინის რეაბილიტაციის შემდეგ უკვე დღის წესრიგში დადგება უშანგიჩხეიძის ქუჩისა და მიმდებარე ტერიტორია, სადაც დაახლოებით 20-30 წელიწადია წყალი არ ქონია, იმ ოჯახების წყლით მომარაგების საკითხი. მიმდინარე სამუშაოები მუნიციპალიტეტის გამგებელმაც დაათვალიერა. გაერთიანებულ წყალთან ერთად ჩვენი დაპირება შევასრულეთ ყველგან სადაც შევპირდით მოსახლეობას, ეს იყო ქალაქში თუ ეს არის ახლა ფეროს დასახლებაში ამ წუთში ერთი სერიოზული პროექტი კეთდება, 45-ბინიან კორპუსზე კეთდება კანალიზაციის ახალი სისტემა, რომელიც აღარ ფუნქციონირებდა და ყველა ფეკალი და საშნელება ჩაედინებოდა ამ ხელაბინის სარდაფში, რომელიც ადრე თუ გვიან გამოიწვევდა ამ ბინის დანგრევას და წყობიდან გამოსვლას. ამიტომ დროულად ვიჩავერიეთ ამ საკითხში გაერთიანებული წყალის ადმინისტრაციასთან ერთად და აღარ თქვენ თონ უყურებთ, რომ ეს საკითხი წესრიგდება. ასევე რამოდენიმე პროექტი გვა განსახორციელებელი კვალიტის დასახლებაში, სხვადასხვა ქუჩებზე, სხვადასხვა კორპუსებზე, იქაც მოსახლეობასთან შეხვედრის დროს, როცა ჩვენ მოსახლეობას შევხვდით ივნისის თვეში გამოიკვეთა ეს საკითხები. მასალები შემოვიტანეთ აღნიშნულ ორგანიზაციასთან ერთად და რამოდენიმე ხანში, ძალიან მოკლე ხანში მე მინდა გითხრათ, დაიწყება იქაც პატარ-პატარა სარეაბილიტაციო სამუშაოები. Thank you.
Франгул Картули театралури проектис პირველი დღეები ზესტაფონის უშანგი ჩხეიძის სახელობის სახელმწიფო თეატრში. Დაძაბული სარეპეტიციო გრაფიკით უწევთ მსახიობებს მუშაობა. Ადგილობრივ დასთან ერთად პროექტის პირველ სპექტაკლში მოწვეული მსახიობებიც თამაშობენ. Მათზე დაყრდნობით საფრანგეთში მოღვაწე ქართველი რეჟისორი ალექს ჯაყელი ზესტაფონელ მაყურებელს ტრაგიკომედიას უმზადებს. Absolutely, მოხიბლული ვარ ზესტაფონის თეატრით, შემოქმედებითი ჯგუფით და საერთოდ ძალიან კმაყოფილი ვარ აქ მუშაობით. ბატონ ალექსთან უკვე მე რამდენიმეჯერ მქონდა უკვე შეხება ჩვენ საფრანგეთში საერთოდ ვითამაშეთ, გვაქვს საერთო პროექტიც. Და ვიმედოვნებ, რომ ამ სპექტაკლით ძალიან ბევრი მაყურებელი დარჩება მოხიბლული და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს სპექტაკლი დარჩება როგორც ერთ-ერთი საუკეთესო სპექტაკლი ზესტაფონის თეატრის რეპერტუარში. პროექტი ძალიან მაინტერესებს, ბატონ ალექსანდრეს პირველად მუშაობ, ანუ მეორე დღეს. და ძალიან დამაინტერესა მის მეცინადებამ და მე მგონი თუ მოვინდომებთ, ყველაფერი იქნება კარგად. დრო გვაქვს ცოტა, ზოლში ვარ ცოტა შეზღუდული, მაგრამ მოესწრება ყველაფერი. ზესტაფონის თეატრზე რა კარგის მეტი არაფერი ამეთქვის, ახლა მოდი მოიჯერ ადრეა ცოტა. პირველი შტაბში ლიბარი ძალიან კარგი ხალხია, შუნიერ დარბაზია. და ჩვენი ახლა ამერთვის მომწესა კიდე დაიხოცება ალბათ ყველაფერი. მიდის ძალიან გრძელი რეპეტიციები, რომელსაც თითქმის არ არის ჩვენი მსახიობების შეჩურ. კი, როგორ არა, ჩვენც მუშაობთ ძალიან ბევრს, მაგრამ აქ უფრო სულ სხვა სტილია. 14 საათიანი, 15 საათიანი რეპეტიციები გვაქვს ხოლმე და უმოკლეს ვადებში ვახერხებთ ამ ყველაფრის გაკეთებას და ძირითადად არის სულ ემოციაზე, მოძრაობა, პანტომიმა, მუსიკა, ყველაფერი ერთად არის გაერთიანებული და ნუ ამ სტილს, ალექსი ჯაყელის სტილს ერთად ნახავს სულ მალე, ძალიან მალე ჩვენი ქალაქი. მოლიერის ტარტუფისა და დონჟუანის გაერთიანებით ალექს ჯაყელი ოპუს 13 დგამს. სპექტაკლზე არჩევანი თემის აქტუალობიდან გამომდინარე გააკეთა. ეს არის ტყუპი ძმების ისტორია და მათ მიერ შექმნილი სამყარო, რომელსაც ისინი თავიანთი არაორდინალურობით თავდაყირა აყენებენ. ამას გარდა სექტემბრისთვის განმავლობაში ზესტაფონის თეატრში ჯაყელი კიდევ 3 სპექტაკლს დადგამს. ეს იქნება ფრანგულ-ქართული სამწლიანი პროექტი ზესტაფონური დღეები, რომელიც გაგრძელებას ჯერ საფრანგეთის ქალაქის ლაბოლის თეატრალურ ფესტივალზე ჰპოვებს. მერე კი სავარაუდოდ ზესტაფონში თეატრალურ ფესტივალს ჩაუყრის საფუძველს. სამი წელია ეს პროექტი ხორციელდება და აი მესამე წელს უკვე ზესტაფონის თეატრმა მომიწვია, რათა დავდგა 4 სპექტაკლი ერთ თვეში. რეპეტიცია დაიწყეთ გუშინ 1 სექტემბერს და 30 სექტემბრისთვის 4 სპექტაკლი იქნება მზად. და მე ეს სპექტაკლები ჩაჯდება რეპერტუარში და ჩაულებრივად იტრიალებს ზესტაფონის თეატრში და მაისში უკვე 2012 წლის რამდენიმე მსახიობი ჩამოვა ჩემთან საფრანგეთში, ქალაქ ლაბულში, ჩემ და არსებულ ფესტივალზე თეატრალურ ღამე ებზე მიიღებს მონაწილეობას. Და ნუ ეს მერე გაგრძელდება და ასე შემდეგ. ალექს ჯაყელის დასის შემოქმედებით მხარეზე საუბრისას ყურადღების მიღმა არტოვებს თეატრის ტექნიკურ მხარეს და ხელისუფლებასთან შეხვედრასაც ელოდება ფრანგული ღვინის დეგუსტაციის თანხლებით. ეხლა აი ამას რასაც ვხედავთ, არა, ეს აპარატურა, ეს არის ბრინჯაოს ხანაც არ არის, ქვისხანა. ეს ქვისხანა, ეს შეუძლებელია. ხო და 1-2 არ ვამბობ რომ მთლიანად რაღაცა უნდა გამოიცვალოს, მაგრამ რაღაცები, აი რაღაცა ერთი პატარა წახმარება რო გქონდეს სპექტაკლმა, შეიძლება ისეთი კარგი ხარისხის ხმა გქონდეს და ცოტა უკეთესი განათება. მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ ამ პერიოდში ჩემი ძალიან დიდი სურვილია გავიცნო და შევხვდე ზესტაფონის ხელისუფლება და გაუზიარო ჩემი შტაბეჭდილებები, ჩემი ტკივილები და ასევე გამიზიარონ მათი მოთხოვნები და ჩვენ მზათავართ ამაზე ყველაფერზე. მინდა აღნიშნო, რომ ფრანგული ღვინოცკი ჩამოვიტანე ძალიან გემრიელი, რომელსაც იმედია, რომ დავაგემოვნებთ ერთად. ალექს ჯაყელის რეჟისურა და სპექტაკლზე მუშაობის სტილი ზესტაფონის თეატრისათვის ერთგვარი სიახლეა, რამაც ადგილობრივი მაყურებლის თეატრისადმი ინტერესი კიდევ უფრო უნდა გააღრმაოს. როლში შესვლა პირდაპირ სცენაზე სამაგიდო რეპეტიციის გარეშე და მიზნობრივად დახარჯული ყოველი წუთი. ინტენსიური რეპეტიციების მანამდე არნახული დინამიკა და 4 პრემიერა. ეს პროექტის პირველი შედეგები იქნება. ეს არის ახალი სტილი. ის ამბობს, რომ ჩვენთან დრო იზომება საათობით უხთიან ყველგან, ყველაფერში და მათ შორის მსახიობებსაც და ეს წუთი და საათი ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ აი ზუსტად ის კაპიტალისტურ ევროპულ სტილში მუშაობს. შედეგი აი თუნდაც დავიტვირთვეთ თავი, არ არის ეს ახლა ადვილი და დიდი მადლობა მუნიციპალიტეტს დაგვეხმარა ძალიან ფინანსურად, აგრეთვე კულტურის სამინისტროა დაინტერესებული ამ პროექტით. ჩვენ ხო ვარდ და ვართ. ეს ისევ და ისევ მხოლოდ და მხოლოდ მაყურებლისთვის ხდება და ხდება.
ხდება იმისთვის, რომ მას რაღაცა ლამაზი სანახაობა ვაჩვენოთ. Და ამაზე არ ჩერდებით, ამ პროექტს უძღვება მერე, რა თქმა უნდა, შემდეგ ფესტივალის რაღაც მოწყობა შემოდგომისთვის, ერთწლიანი პროექტი და კიდევ უფრო მეტი საინტერესო პროექტები. ქართულ-ფრანგული თეატრალური დღეების განმავლობაში მაყურებელს უამრავი სიურპრიზი ელის. მრავალრიცხოვან პრემიერებთან ერთად მას საშუალება პირველად ეძლევა დაესწროს საჯარო რეპეტიციებს საღამოს 18-დან 20 საათამდე და რეჟისორსა და მსახიობებს კითხვები დაუსვას. ...66 წელი მეორე მსოფლიო ომის დამთავრებისა და იაპონიის უსიტყვო კაპიტულაციიდან. მეორე მსოფლიო ომი ყველაზე მასშტაბური და სისხლმსურელი კონფლიქტი იყო კაცობრიობის ისტორიაში. აზიაში ის მეორე იაპონია-ჩინეთის ომი დაიწყო 1937 წლის 7 ივლისს, ევროპაში კი გერმანიის პოლონეთზე თავდასხმით 2 წლის შემდეგ. საომარი მოქმედება ევროპაში 1945 წლის 8 მაისს დასრულდა ვერმახტის კაპიტულაციით, ხოლო აზიაში 1945 წლის 2 სექტემბერს იაპონიის კაპიტულაციით. ეს დღეს ესტაპონელმა ვეტერანებმაც გაიხსენეს. 9 მაისს დამთავრდა მართალია, მაგრამ იაპონიასთან კიდე გმართებს საპირისპირო შეხვედრა და სამი თვით გადადგა და სამი თვე გავიდა ზუსტად სადამდე მოახდენ და დისლოკაციას გადაისვრიდა სამხედრო ძალებს იაპონიის საზღვარზე. მოგეხსენებათ, რომ როგორ დამთავრდა იაპონიასთან ბრძოლა, რა თქმა უნდა, დამარცხებით დამთავრდა. ჰიროსიმა და ნაგასაკი ატომური ბომბების შედეგად მოსახლეობა და თვითონ ამას დიდი ზიანი მიადგა და იმათაც გამოაცხადეს უსიტყვო კაპიტულაცია.